მოგესალმებით, მეგობრებო, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩემს არხზე. დღეს მთელი დღე ვარ სახლში, ვარ მარტო და უნდა დავალაგო სახლი და ამაზე მინდა გადავიღო ვიდეო. მე ზოგადად ძალიან მსიამოვნებს ხოლმე დავალაგების ვიდეოების ყურება, ძალიან დიდ მოტივაციას მაძლევს, რომ მეც დავალაგო ხოლმე სახლი და ვნახოთ ჩემი ვიდეო რამდენად მამოტივირებელი იქნება და რამდენი ადამიანი დაიწყებს დავალაგებას ვიდეოს ყურების შემდეგ. იმედი მაქვს, რომ რამდენიმე მაინც. სახლი არის საკმაოდ მირეული, უბრალოდ ზედმეტი ნივთები არის აქეთ-იქით მიმოყრილი. საკმაოდ ხშირად ირევა, იმიტომ რომ ну, დაიწყოთ სამზარეულოდან, როგორც ისეთ სამზარეულო და მისაღები არის ერთად და რასაც ქვია ერთი თემში რომ გამოიღო და ზედმეტად დადო უკვე მირეული ჩანს. თან ამავდროულად ფანჯრები და კარები გვაქვს ძირითადად სულ ღია და მტვერიც ძალიან აქტიურად შემოდის და აი ამ პატარ-პატარა რაღაცებს, skincare პროდუქტებს ხშირად ედება ხოლმე და სულ მიწევს რომ გავწმინდო და მოკლედ ესე საქმიანო. ეხლა დაიწყოთ დავალაგება, თუმცა პირველ რიგში უნდა მონთავისუფლო პარკებისგან. პარკები მაქვს დაგროვილი ძალიან ბევრი. ზოგი საჩუქრები მივიღე, იქ არის მინისოს პარკები, რომლებსაც ახლა ამოვიღებ. გუშინ შევიძინე პროდუქტები, რაც მაკლდა სახლისთვის, მათაც მიუჩენ ადგილს და მე დავიწყებ უკვე სახლის დალაგებას. აი აქ არის მთელი ნივთები, რომელსაც ჯერ დაგათვალიერებინებთ, იმიტომ რომ სავარაუდოდ დაგაინტერესებთ სახლის თემატიკაზე, ძალიან ბევრი საინტერესო პროდუქტი მაქვს აქ. საკმაოდ ბევრი რამ მაქვს შერჩეული და დავიწყოთ დათვალიერება. ეს ორი კონტეინერი წამოვიღე ბურღულეულისთვის, რომ გადავანაწილო. აქ არის საკიდები ტანსაცმლისთვის. ეს არის რაღაც სილიკონის და მოჭიდება აქვს უფრო მეტი ტანსაცმელს და წესით არ უნდა ჩამოვარდეს მარტივად. ეს არის თორნიკესთვის ტელეფონის ჩასადები. აი მაგალითად სხვაში რომ ჩავიდეს, ან თუ მომუნდება რომ სხვაში გადაიღოს რამე, ან უბრალოდ სხვაზე რომ წავალთ აუზზე რომ არ დასოლდეს და არ გაფუჭდეს, ესეც თორნიკე მარჩია. ეს არის სამაგრი მანქანაში რომ დაამაგრო და შემდეგ მობილური ჩასვა შიგნით. და ბარემ თორნიკეს ნივთებს გაჩვენებთ. ესეც არის წყალგაუმტარი ჩანთა. თორნიკეს ძალიან ბევრი კამერები და ლინზები აქვს და ხშირად უწევს ხოლმე, მაგალითად შეიძლება უწევ მოხდეს წვიმაში და რომ დაიცვას. ახლა გავაგრძელოთ საოჯახო ნივთები. აქ არის ორგანიზერი, რომელსაც დღეს აუცილებლად გამოვიყენებ და თქვენთან ერთად დავტესტავ. ნახეთ, აი ესე ძალიან მარტივად ჩავაგდება ტანსაცმელები, პირსახოცები და ნაკლებ ადგილსაც დაიკავებს, რაც მთავარია. ეს არის მაგიდის გადასაფარებელი, ძალიან საყვარელი მატერია, არის ძალიან კარგი, ტილოს ნაჭერია, ნატურალური რა თქმა უნდა. ეს არის მაგიდაზე დასადები, აი თეფშის ქვეშ რომ დადო, არ ვიცი ზუსტად რა ქვია სახელი. ერთში არის, ერთ გორგოლაში არის ორი ცალი, ანუ მთლიანად არის ოთხი ცალი. ეს არის იდეაში, არ ვიცი რისი ფორმა, სილიკონის ფორმებია. მე პირადად ვაპირებ რომ გამოვიყენო ყინულებისთვის, იმიტომ რომ სამწუხაროდ ჩვენს მაცივარს არ მოყვა თავისი ყინულის ფორმები და ერთი მაქვს რაღაცა, მაგრამ არ მყოფნის, ამიტომ ამასაც შევაშველებ. ეს არის სამზარეულოს პირსახოცი, უსაყვარლესი. ნახეთ რა ლამაზია. პატარა გოგონას კაბა, რა თქმა უნდა, ხელთათმანები ცხელი ტაფისთვის, ქვაბისთვის ძალიან საყვარლები არის ორივე. ეს არის ორი ერთნაირი ჭიქა ჩემთვის და თორნიკესთვის, ჩაისთვის ან ხსნადი ყავისთვის. ნახეთ როგორი მოსახულებებიც აქვს. შემდეგია წინსაფარი ვარდისფერ ფერში. ისევე ნომერი ტაფა, ერთი ტაფა მქონდა და აშკარად ჭირდებოდა დამატება. ნახოთ როგორი ხარისხი იქნება დღეს, ამას აუცილებლად დავტესტავ. ესე ვიზუალურად საკმაოდ ხარისხიანი ჩანს, მთავარია რომ არ მიიკრას და გარიცხვისას მარტივად მოშორდეს ცხიმი. კიდევ ერთი ორგანიზერი, ეს არის უშუალოდ მგზავრობისთვის. ნახეთ, რამდენიმე დღიანი მგზავრობისთვის იდეალურია ესეთი ორგანიზერები. შეგვიძლია ძალიან მარტივად ჩადოთ საცვლები, ბიუსჰალტერები და ასევე წინდებიც. ხლა ყველაფერს მიუჩინოთ თავისი ადგილი და შემდეგ დავიწყოთ სახლის დალაგება. აი ესე გამოიყურება პირსახოცების კონტეინერი და პირველ რიგში აქ დავალაგებ პირსახოცებს.
თავისუფლად მიდავნახო ეს სილიკონიანი საკიდები რამდენად კარგად დაიჭერს კაბებს, იმიტომ რომ სუსრიალებს ხოლმე და ვარდება. ეს არის პლასტმასის. Და ნახოთ კოტონის შემთხვევაში. Ეს კაბები არის კოტონის, ხვათაშორის ბიზუსი არის ორივე კაბა, უსაყვარლესი და ულამაზესი. Და აბა ნახოთ. Ჩემ ყველაფერი ზედმეც მოვაშორებ ოთახიდან და დავიწყებ ტურსასრუტით ტურის აღებას, იმიტომ რომ ესეც დავტესტო, ნახო რამდენად კარგად ჩაიტევს ან რას ჩაიტევს. Ეს სამგზავრო ორგანიზერი თან ზუსტად ორ დღეში მივდივარ დასასვენებლად. ოღონდ ზუსტად ჯერ არ ვიცი სად, გვინდა რაჭაში. რაჭაში არასდროს არ ვნამყოფი და ძალიან მაინტერესებს, იმიტომ რომ სურათებიდან ესეთი მომენტს ხედავ, რომ ერთი სული მაქვს როდის ნახავ ან სვანეთში. სვანეთსაც განვიხილავ, სვანეთშიც არ ვნამყოფი და ვიცი რომ ორი უმშვენიერესი მხარე მელოდება და აი პირველად ნახვის ბედნიერება მაქვს წინ. თუმცა ზუსტად იმიტომ არ ვიცით, რომ რაჭაში ვერ ვშოულობთ ფიზიკურად სახლს, ან კოტეჯს, ან სასტუმროს, ყველგან ყველაფერი არის დაჯავშნილი. და სვანეთში ყავს ახლობლები და უფრო მარტივად ვიშოვით სვანეთში დასარჩენ ადგილს. ამიტომ თუ რაჭა არ გამოვიდა, მაშინ სვანეთში წავალთ. და მოკლედ ესეთი რამდენიმე დღიანი მოგზაურობებისთვის ძალიან მადგება ხოლმე მსგავსი ორგანიზერები, რომლის საშუალებით ყველაფერი მაქვს დახარისხებული, ყველაფერი თავის ადგილზეა. სხვადასხვა თავის მოვლის საშუალებების წასაღება და ძალიან ხშირად ვიყენებ ხოლმე ესეთ ორგანიზერებს, ახლა გაჩვენებთ. აი ესენი მაქვს, ესენიც არის მინისოსგან. ახლა არ მეყიდი, ესენი დიდი ხანია მაქვს. ეს უბრალოდ ნახევრად უკვე დაცლილი მაქვს, რამდენიმე ბოთლი გამოყენებული მაქვს. ესეთი ფერადი კონტეინერები და ესენი არის გამჭვირვალე. სხვადასხვა თავაკი აქვს, ყველა ზოგს აქვს ჩოლებრივი გადმოსასხმელი, სითხის გადმოსასხმელი, კრემის გადმოსასხმელი და მე პირადად ძალიან მადგება ხოლმე, აი მაგალითად მიცელარული აუცილებლად მსგავსი კონტეინერით მიმაქვს, იმიტომ რომ თვითონ მიცელარულის ბოთლი ძალიან დიდია და დიდ ადგილს იკავებს. ასევე ტანის კრემის, იმიტომ რომ ტანის კრემის არის ტესტერი და travel size არ მაქვს და აუცილებლად მსგავსი კონტეინერით მიმაქვს. Ну skincare პროდუქტები ძირითადად მაქვს პატარა შეფუთვებით, ან travel size, ან ტესტერები და ისინი მიმაქვს ხოლმე, მაგრამ შამპუნი, ტანის კრემი, შხაპის გელი, ესენი ყოველთვის მსგავსი ორგანიზერებით დამაქვს და აი ძალიან ძალიან დიდ ადგილს იკავებს, კი არა და ზოგავს პარკში. მოკლედ ხო, ახლა რა უნდა მექნა? აქ ჩავალაგოთ ჯერ საცვლები და ნახოთ აბა რამდენი რამის ჩაიტევს. ამასობაში მოვიდა თორნიკეც. ეხლა უნდა მოამზადო ვახშამი, შემდეგ ვივახშმებთ და შემდეგ მივხედავ სამზარეულოს. თორნიკე არის კეტო დიეტაზე, ამიტომ ეხლა უნდა მოამზადო საძილი, შევწვავ თევზს, თან დავტესტოთ ახალი დაფა თორნიკე და მე უნდა მივხედო სამზარეულოს. გასაცმენდი მაქვს თლიანად ეს ზედა მხარე, რომელიც ძალიან მალე ისვრება, ერთი თითის შეხებაც კი სვრის, იმიტომ რომ არის მატი და ყველაფერი ეტყობა. ასევე გასაცმენდი მაქვს გასქურაც და მოკლედ ჯერ საძილს გავაკეთებ და სამზარეულო შემდეგ მივხედავ.
მოკლედ თორნიკეს კეტო დიეტის არსი რა შემდგომარეობს ალბათ ყველა მიცით უკეთ კეტო დიეტაზე მაგრამ იღებს ცხიმებს ძირითადად და ცილებს ეხლა თევს ვწავ ერბოში ახლაკი მოვიდა დესერტის დროც. ეხლა უნდა გავაკეთო ჯერ ყავა, ცივი ყავა ნაღებით, თორნიკეს უნდა გავუკეთო ან კარაქის ან ნაღებით და ჩემთვის და ჩემი ძმისთვის უნდა გავაკეთო ნაღების გაფით და ნაყინით. ჩვენ ვიტვირთებით მაქსიმალურად კალორიებით და თორნიკეს მხოლოდ ცხიმით ვტვირთავთ. მოვიდა თორნიკეს კეტონა მცხვარით, მოკლედ ყველაფერი არის ამ დიეტაში. ხორციც, ცხიმიც, ტკბილეულიც, ოღონდ რა თქმა უნდა კეტო პროდუქტებით დამზადებული. თორნიკესთვის რა თქმა უნდა შაქარი არ შეიძლება. კოსნახევარი ყავა, შემდეგ წყალს დავამატებ და დავამატებ ასევე ნაღებს, რომ დღის განმავლობაში საჭირო რაოდენობით მიიღოს ცხიმები. თორნიკე არის ძალიან ბედნიერი, რომ საბოლოოდ მიირთმევს თავის დესერტს. უბრალოდ ჯერ ჭრის და კბილები უკაცკაცებს. თორნიკე დამეხმარა ჭურჭლის გარეცხვაში, უბრალოდ კი არ დამეხმარა, სულ თვითონ გარეცხა, სხვათაშორის. სანამ ვიდეოებს იღებ, ძალიან მეხმარება ხოლმე. განსაკუთრებით უყვარს ჭურჭლის რეცხვა. და მგონი ექშენი მოვალება გასულა. ფოტოგრაფია და ჭურჭლის ქლოროფილი, ამიტომ ეხლა დავავლებ, თან ძალიან მომწყურდა და ამასობაში ვნახოთ რა შეება ჩვენი ყინულები და ნახეთ რა საყვარელი ფორმა მიიღოთ. აქ კაქტუსის ფორმა აქვს და ჩემს მწვანე ქლოროფილს ძალიან მოხდება. მე მგონი 15 კი არა და არ ვიცი ამდენი. 17 18 ჩავაწვეთე. და ესეთ ჩემი ქლოროფილიანი წყალი. ესეთ დიდად არაფრის გემო არ აქვს. ოდნავ დაკრავს. აი მე. პიტნის გემო. თუმცა ჩაულებრივი წყლის გემო ხდება ამაში. თორნიკე უკან მიიპარება. ესეც ასე. ეხლა გავაქცევთ დალაგებას. Thank you.
საერთო დავიღალე ცოტა არ იყოს, მაგრამ გოგონები დამეთანხმებით, რომ არაფერი არ შეიძლება იმ გრძნობას, როცა ყველაფერს დაალაგებ, სუფთა სახლს უყურებ და ფიქრობ. Რა დრო იყო ეს ახლა დასავაგებელი რო იყო და ადარწმუნებული ვარ ძალიან ბევრს გაგიფიქრებიათ რომ აი ეხა რო იყოს კიდე დასავაგებელი იმიტომ რომ ყოველი დაალაგების შემდეგ ამას წარმოვიდგენ ხოლმე ძალიან კარგი და პროდუქტიული დღე გამომივიდა აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში რამდენად მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო იმიტომ რომ მსგავსი ვიდეო არის პირველი აქამდე არ გადამიღე ნუ ყოველ შემთხვევაში კოსმეტიკის დაალაგება კი გადავიღე აქამდეც რამდენჯერმე მაგრამ უშუალოდ სახლის დაალაგება და ძალიან მაინტერესებს ვინმეს თუ მოგეცათ мотиваცია და ვინმეს თუ მოგინდათ რომ სახლი დაგეალაგებინათ აი მართლა ძალიან გამიხარდება არა ჩვენებრივად გამოიყენეთ რომ კარგად გემრიელად დავალაგე ხვა უკვე დაალაგების დრო არ მექნება იმიტომ რომ ძალიან ბევრი საქმე მაქვს გარეთ და ამიტომ მოვიშორე. მართალია ვიდეოს გადაღების გამო ძალიან გამეწელა დაალაგება და რო დავიწყეთ კიდღე იყო, მაგრამ ეხა არის ღამე. მაგრამ არა უშავს. ეს კიდევ რატომ მინდა და ესეთი ვიდეო გადამეღო? ანუ ყოველს გონია რომ რაღაც ძალიან ისე პრინცესულად ვცხოვრობ. სინამდვილეში ჩვეულებრივად ვცხოვრობ, როგორც ყველა თქვენგანი. მეც ვაკეთებ ესეთ საქმეებს, ყოველდღიურ საქმეებს. ვალაგებ, ვასუფთავებ, ფიქრობ რომ ძალიან კარგად ვართმევ თავს, მათ შორის საჭმელებსაც საკმაოდ კარგი მზარეული ვარ. ყოველ შემთხვევაში ვცდილობ რომ განვითარდე სულ და კარგი რაღაცები გავაკეთო. ეხლა რაც მე თორნიკესაც ვცხოვრობ, სულ მიწევს ხოლმე ხორციანი საჭმელების გაკეთება, იმიტომ რომ თორნიკეს ხორცი უყვარს ძალიან და მე მითუმეტეს რაც კეტო დიეტაზეა, სულ შემწვარი ხორცი, ნუ სხვადასხვა ვარიაციაში და მოკლედ ასე. ხომ დაგემშვიდობებით. კოცნით ძალიან ძალიან მიყვარხართ და დროებით მომავალ ვიდეომდე. და ხო, არ დაგავიწყდეთ არავითარ შემთხვევაში ამ ვიდეოსთან დაკავშირებით აზრის დაფიქსირება კომენტარების ველში და თუ მოგეწონათ, პარემ არხიც გამოიწერეთ.